დიდება შენდან, მამაო ღმერთო. შენ შემომქმედო ცის და მიწისა, შენ ხარ განჩენი მთელ სამყაროსი ხილულისა და უხილავისა. შენ გააჩინე ადამიანი და მას მიეცი სიცოცხლის სუნთქვა. შენით არსებობს ყველა სულთმული დედამიწაზე ადამის მოდგმა. მთელ ქვეყნის ხალხმა უნდა გიხსენოს, ღირსი ხარ ღმერთო, ქება დიდების, მაგრამ ცოდვილ ხალხსაც შეუძლია წეშმარიტებას ყველა ვერხვდების. მამაო ღმერთო, შენ ხალხისადმი რა სიყვარული დაიმსახურე, მსხვერპლად შეწირე შვილი ხალხისთვის და ცოდვისაგან გამოისყიდე. შენი ძე ქრისტე იმ უცოდველმა ის ხომ უცოდველი იყო, როგორ იტანჯა ყველა ხედავდნენ, მორჩილად იდგა ხალხის წინაშე, როცა მის ხელფეხს ლურს მიჭედავდნენ. რომ ჩამოკიდეს ის მაღალ ჯვარზე, როგორ იწამა ხალხის გულისთვის სისხლი დაღვარა მან უცოდველი გამოსასყიდი მთელი ერისთვის. შენ ხარ სიმართლე, სიბრძნე, ძალა, შენ ხელ გიყრია მთელ ხალხის გული, მხოლოდ შენ ახარ ღირსი ამ ქვეყნად, რომ თაყვანს ქცემდეს ყველა სულდმული. დალოცე ყველა ცოდვილი ხალხი, ვინც დემონისგან შეპყრობილია. მამაო ღმერთო, ჩვენი სიცოცხლე ყველა ეს შენზე მინდობილია. შენ ახარ ფარი ჩვენი სიცოცხლის, შენ გიხმობთ ყველა გაჭირვების დღეს. გადაგვარჩინე შენს ბოლო რისხვას, ნუ გაგვიხსენე წვრილმა შეცდომებს. გაიხარე.